გამარჯობათ, მოვედი დაკარგული. შეცვიდა. ესე იგი ზამთრის ტანსაცმელები 3 დღის წინ ჩავალაგე, კი არა და ის ძალიან წვიმები დაიწყებოდა და ეხლა ის ამოვალაგე. ეს არის თხელი ჰუდი, ძალიან თხელი ბაიკის და ეს რო ჩავიცი მივხვდი რომ კაი დღე არ დამადგებოდა და ამიტომ ეს ჩაბარგებული ფულეები ეს ზოგადად სახში არ მაცვია ხოლმე ეს. მაგრამ ძალიან ღრმად აღარ ვეძიე რა, მოკლედ და ავიღე და ჩავიცვი. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რა ვიცი, ამინდის პროგნოზში ყოველ შემთხვევაში მას ერჩევა რომ ხვალე არის უკვე მზეები ხვალიდან. ესე იგი დილა სამუშაოზე რო წავედით, იქ დაღმართზე სადაც ჩავდივარ ხოლმე, ვაიმე ისე უბერავდა ქოლგით წამოვიდა დედაჩემი, ისე უბერავდა მაგრად. თან წვიმა და წინა კვირას იყიდა დედაჩემი ეგ ქოლგა რა და მეთქი არ გახსნა ეგ ქოლგა. ქარში ხო იცით ქოლგას რაც მოსის, გაგიტეხავს მეუთხარი არ გახსნა. თან აი ზუსტად რიყის პირას ესე დაღმართზე ჩავდივარ და იქ აი არაფერი აღარ იჭერს ქარს და უბერავს თან წვიმა. მე კი კაპიშონი მეფარა და დედაჩემი ტლაკუნებული იყო არაფრის გარეშე თავზე არ ეხუია და როგორც კი იმას მოსახლეებს მიუახლოვდით სადაც აი რო იტყვია ქარმა გაილაღა და ჩვენი ქოლგა ესე იყო. აი ესე იყო და ესა რო ვიყიდეო ასე მითხრესო რომ ესაო ქარის აწინააღმდეგო ქოლგაო, ანუ ძალიან მყარიაო და ესეო არიზავსო. არა და ესე მივდიოდით. ხო და აი რა რომელი ქოლგა არის ახლა ისეთი რომ ქარში დაგიჭიროს. მე ვთხარი მე მგონი მერი პოპინსივით უნგაფრინდე მეთქი ახლა შედა და მოდი არა წვიმს ისე და ქარი კი იყო და ანუ ქარს მოჰქონდა უფრო რა მოდი ახლა დაკეთე და გავიქცეთ ჩვენ. არამც თუ ეს სამსახურში დაბანილი თავია. კაპიშონით და ქუდით ვიყავი, იმიტომ რომ ვიცოდი რომ დღეს ესეთ ამბავში წამოვიდოდი. და იცაბა. ეხლა კიდე დამისვენდა უბრალოდ. გუშინაც ვაპირებდი რომ გუშინაც საკმაოდ ეხლა დღეს 5 საათზე წამოვედით, ანუ მოუჩით საქმე ისეთი აღარაფერი იყო, ისეთი კი არა რომ აღარ იყო და წამოვედით და ისა გუშინაც დაახლოებით ეგ ისა ოკეი და ვიფიქრე რომ ავალ თქო და ვიდეოს ჩაწერასაც მოვასწრებ მეთქი. გამათმობელთან ავზივარდე ხა არა თქოთ რომ ისო თავს იქნებო და თმებიო და რაღაცაო ვიშრობ თან. რომ ვიდეოს ჩაწერაც მინდა რომ მოვასწრო. იმიტომ რომ ეხლა მართლა უთოზე მივდივარ რომ არაფერი არ უნდა გავაკეთო, დასახატები არ მაქვს, წუხელ დავხატე, ბოლო ნახატი რაც ამჟამად შეკვეთა მქონდა და ეხლა აი ცოტა ამოვისუნთქებ, დავისვენებ და უნდა დავაუთო აი ყველაფერი. ნენელა იმამდე მივდივარ რომ სათურქეთეთ მოვემზადო რა ნენელა. ხო და მოკლედ ძალიან ადრე წამოვედი გუშინაც. ძალიან ადრე რა ეს 5-ისთვის რა დაახლოებით 6-ისკენ უკვე სახში ვიყავი და ვერ მოვახერხე რომ ჩამეწერა ვიდეო და რატო. გუშინ მქონდა 2 შარვალი მაქვს ხოლმე იოანეს ძველი შარვლები, ერთი თხელი და მეორე სქელი. ხო და ეს თხელი მეცვა ჯერა და წყალი გადავინთქივლე და მეთქი ჯანდაბას. წავედი გამოვიცვალე. ეხლა ის დედაჩემს დაუტოვე რომ გაშრება სუფთა იყო უბრალოდ დამისველ და არ იყო კიდე მშრალი დაკეცას და დამიდერჩე გამოსაცვლელ კარადაში. ხო და ესა წავედი და გამოვიცვალე რა უცბად ეს თვილი ჩავიცვი უფრო ჩავღუნდი რომ იტყვია და გასული არა 9 საათი და წყალი გადავინთქივლე. არასოდეს წყალი არ გადამისხია. ის წინსაფარი გვიკეთია და მიკეთია ის სქელი წინსაფარი წყლის გაგერა სქელი რაღაცა ცელოფანია სქელი რა შავი და იმის ქვემოთ რა ვიცი რანაირად და მთელი ისი სუსველი მქონდა და კიდე კაი ეს ბოტის ჩასადები რო ხო იცით ეგ მაგაში მქონდა ჩატანებული და ის გავიძრე უცბად რა და ცოტა ნესტიანი კი მქონდა. ხო და შემცირდა და რომ მოველი აქ და ხო იცით ეს ფეჩთან ცხელი წყალი მერე ყავა აი როგორც მამალს თავი წააგდებინო ეგ მომწყდა კისერი და აი
არ ვიცი, შეიძლება 1-2 საათი აი ჯდომარე მდგომარეობაში მეძინა. და თან შემთხვევაში ვეუბნეოდი, რომ მიდი ცოტაც და მე ჩაწერე, მიდი ცოტაც და მე ჩაწერე და მე რამდენჯერ მე ჩაწერე აღარ იყო. მიდი ცოტაც და მე დახატეზე გადავედი და ხან და 12 საათი დავიწყე დახატვა. ერთი ნახატი მქონდა ის შავ-თეთრი დასახატი. მეორე რომ დავხატე ახლა რა. ხო და ეგ მქონდა დასახატი და მეთქი ამის გადადება აღარ შეიძლება უკვე. ნუ გუშინ წინა დამეხატა, მაგრამ ვერ გავქაჩი. ხო და დავხატე და დავამთავრე და მეწწაველი და დავიძინე. ანუ ფიზიკურად ვეღარ მოვახერხე მართლა რომ მოვსულიყო. ჩემ თავს ცოტა ზახილში შემომაღალდა. ღამე ხო არ ჩავწერდი. თუმცა ვაიმედებ ხოლმე ჩემ თავს რომ ეხლა ღამე ჩავწერ მეთქი ვიდეოს, მაგრამ მე ვიფიქრე ახლა რომ დილით ადრე სანამ წავალ მეთქი, იმიტომ რომ წინა კვირას ხო დილით მოვახერხე ჩაწერა და სხვა შორის მე მგონი ყოველ დილით ვწერდი და აღარ მახსოვს და თან ფიქრობდი რომ მიკროფონი ჩავწერ მეთქი და თან რაღაცა საჭმელი უნდა გამეკეთებინა და ადრე ავდგები თქო და დილას 7:30-ზე დარეკა ბუძელნიკვა, გეგმაში მქონდა რომ მაიონეზს გავაკეთებ მეთქი და რაღაცა უნდა გახო, კომპოსტო უნდა ჩამეშუშა და აი ხო იცით რომ დარეკავს და გამორთე ბუძელნიკი და 1-5 წუთიც მეთქი და ზუსტად 45 წუთით ჩამეძინა. კიდე. აი ვიცი როგორც ტინგიცი ეგე დავრბოდი დილას, სად ქათამს ვაჭმევდი, სად ძაღლს, სად ბავშვს და სად მაიონეზით მაინც გავაკეთე ორნაირად და კომპოსტო ჩავშუშე. ჭამეთ რომელიმე. კომპოსტო. შენ ბარბარე. ალფინერ მიჭამია? მე ვჭამი. მაიონეზი შენ? ვერც. რატალაკეთკა? კომპოსტოს რატოა კაკეთებ რატალაკეთ? არა უყვართ ეგ კომპოსტო. ხო და ეს უნდა მეკითხა იმედი უმიარი იყო. ხო და ფათაფუთით გავვარდი რა, რომელიმაზე ყავაც ვერ მოვასწერო და მელია და ჩავედი ისე იქ დავლით. სასახურში. წეგან მოვიდა თევზი. გაყინული თევზი მოვიდა, მარაგი მოკლედ და ბიჭების ცლიან რა და ერთი დიდი სასწორი ერთ რაზეც იწოდება ეს თევზი და მოკლედ დააყენეს და არეგულირდეს და ეხა უნდა რომ გაიგონ რომ ზუსტი ანუ უნდა გაიგონ რომ რამდენად კარგად წონის. კაი ხანი ეგ დიდი სასწორი არ გამოუყენებიათ თუ რაღაცა რა მოკლედ და უფროსი მეუბნებაო შენიო წონა იციო აი სუსტ წერტილზე რომ დაგაჭერს ადამიანი ფერი. შენიო ზუსტი წონა იციო და ეხა ფიქრობ ხომ დაუთხებ კი მეთქი 72 ანუ მასე ხარ ხო ხო და წამოდიო ბავშვო იმის ისწორე გავშევამოწმოთ და დამაყენეს სასწორზე დავხედე და ბევრი მეცვა 76 აჩვენ ხო და ხამა თუნდაც რომ გაასწორონ რომ სწორედ აიწონოს თევზი რა და მივხედა ბევრი მაცვია მეკი 4 კილოშან. არა, ბოტებიც მეცო დიდი, 3 წვილი ნასკი, კალგოტკა, დიდი შარვალი, ესეთი მეცო, ფულესი მეცვა, 1, 2, 3 ცალი, შიგნით მაიკა და ეს რა, 4 კილო მეცვა, ზუსტად. ნუ ეხა წყალიც ხომ მქონდა და ყავაც დალეული. ცოტა საჭმელიც. არა, სწორი იყო გეფიცე. გამოსწორე. ხო და მოკლედ მაქსას სწორზე აწონეს. ანდე? ჩემი ზუსტი წონა, აი საათივით აწყობილი ისა მაქვს, წონა გრამებში. რო ისა? კეფა გამეყინა ხალხო ცოტა გავიშვა. აი ესე. ეხა თან ვფიქრობ, რა ეგრევე 72 უთხარი, ეხა ვფიქრობ, უთხარი რა 68 მაგრამ კიდე კაი არ უთხარი. მე რა უნდა მეთქვა? მართლა 6 კილო. რა გაცვია ეგეთი რომ 6 კილოა რა? ხო დაბრალებდნენ მე რომ სასწორი არ მუშაობდა. მე გამოვიძურწებოდი. მოკლედ დავისვენე ხა მე უკვე დღეიდან სახლში ვარ, ორშაბათს ყველა ვარიანტში სახლში ვარ, არ ვმუშაობ და სამშაბათს უკვე გავიგებ რამდენად გავლენ და დაიწყებენ მუშაობას. მანამდე ვარ სახლში და აღარ დაგემალებით და აღარ დაგეკარგებით. მაშას უბრალოდ ძალიან დიდი იმედი მაქვს და მე იმედება რომ ხვალიდან გამოვა კარგი ამინდები რა.
მიუხედავად იმისა, რომ ჩემი საყვარელი ის არის წვიმა, უზომოდ და რავი, უკიდეგანოდ მიყვარს, წვიმაც, მისი ხმაც და მოკლედ სიტუაციაც, მაგრამ უკვე ხელში ამოსული. ხო, მართლა დილას რომ მივედით, ბაზრობასთან ახლო არის ჩვენი სამსახური და საშინელი დამწვრისუნი იდგა, აი აკრეშთა საბურავები, რეზინები, კაბელები, ეგეთი რაღაცა რო იწვება, ეგეთი რა პლასმასის სუნი იყო ეგეთი და იმას კი ვერ მივაქციო ყურადღება, სირენები ისმოდა, სასტრაფოსი არა იმისი. რა ქვია იმას, კაცო წყალს რო ასხავს. სახანძრო. ხო და მოკლედ გავარკვიეთ მე რომ ბაზრობიდან მოდიოდა ეს სუნი და შიგნით შესასვლელში ცენტრალურში შესასვლელში სადღაც სპორტულები თუ რაღაცა რო იყიდებაო ორიათ უკიდია ცეცხლია თუ რაღაცა უარ იყო ტელევიზორში შემთხვევით ან ინტერნეტში ხო შეხვედრიათ Facebook-ზე გამარჯობა საღდგომო არ დადაგებთან დაკავშირებით საგამოსწორებელი რაღაცას წერდა და ვერ მოასწრაფ აი ხო და ისა შემეცოდნენ რა წინაზე ხო იყო 4 შაბათს შოული განრიგითო გაგიახდებათ ნინო შენ ჯგუფსია ლაპარაკი ანუ 4 შაბათს რა მანამდე არ გია შაბათს არ გე ნუ პრინციპი შენ შაბათს გიცდებათ პარასკევს ვაი და ხო და შემეცოდა ეს ხალხი რა ბარბარე ცოტა ნაზად არა აი ეს იყო რო გაიაზრებ რა ამდენი წვალება და რაღაც შეიძლება ზოგს დაზღვეულიც აქვს ზოგს არ მაგრამ მაინც რამხელა ხარჯი არის და რამხელა ნერვიულობაა რომ მოდივარ ხოლმე და თუცივა და ფეიქ დავჯიქი ეგრევე კისერი წდება ხოლმე და მეცინება და ეხა მაგიტო სანამ ითქმას გავიშრობ და სანამ უეჭველი ეგ მომივა მეთქი და ამიტომ გადავწყვიტე რომ პირდაპირ აი ესეთი ქოჩრით და ვიდეოთი მოსულიყავი და თან ავაც დავლი მოკლედ დღეს ის მოიტანეს ჩებაკი პივის თევზი და დღეიდან მაგაზე დავიწყებთ მუშაობას. ეხლა უნდა ბოლო დონეზე დავიჭრა ფრჩხილები. ახლა მანიკური ნახე როგორ მისი როგორ არ მიყვარს, მაგრამ დავიჭრი, დავიმუშავე, ფიქსოდია წყალში ჩავყოფ, მარილია წყალში ციოცა წავისმე. რადგან ეს დღეები არ მიდივარ, ცოტა მომივა წესრიგში. რაღაცა უნდა მეთქვა და დამავიწყო. ჯეჯილთან ისეთ. რა გეჩქარებოდათ? იმიტომ რომ თქვენ რო ჯეჯილი გიხმებათ, ჩემი მაშინ ამოდის. 3 დღეა წყალში მაქვს ჩარბობილი. თუ არ დამავიწყდა იქნებ წითელ პარასკევამდე დავთესო. შაშანწი ეგ უფრო ბუნებრივია. აღდგომას ხორბალზე კვერცხი მედო. აი ეს კუდებიც არ აქვს მოსული. ეხლა ჩავალ. დავინახავ ხორბალია ბამბამაი ჩავმეტანა იქ დავთესა. ამოვალ ბამბისთვის და მავიწყდება. ჩავალ ხორბალი 3 დღეა დალვობილი აქვს შიგვე გამიღებდება. არ არის გაღიებული. ეგ ხორბალი არ ვარ. აი როგორ არის ხოლმე აღდგომას იცი? არც კი აი სტადიონი რო ხო გინახეთ აი დაბალზე როა გაკარეჭილი. აი ზუსტად მასია ხოლმე და ეგ უფრო ბუნებრივია. არ შევეკე გამათოთ. აი ერთადერთი რაღაცა რომელიც ყოველ წელს მავიწყდება. ესენი კიდე ამონ რა გააკეთეთ ქვედალოცვილობთ. ბამბაციციც სადაც არის, წყალიციც და ხორბალიც. ხო ეგრეა, მე რას მიყურებ. წავიდა ჩემი დრო. ამიტომ თუ არ დამეზარა საღამოს, თუ არ დამეზარა ხვალე და ზოგადად კვირა ცხოვრობამდე აუცილებლად დავთესავ. აი ეგრე ვიზავ.
დაგიბრუნდით რა მოკლედ. ორშაბათიდან ოთხშაბათის ჩათვლით ხოლმე ესეთი სამააკ. მოსწრების დღეები. თუმცა ორშაბათს რო ვიდეო ჩავწერე, შვენიერ განწყობაზე და იმაზე ვიყავი და გუშინაც ისეთი ბევრი საქმე არ აქვს, მაგრამ მე იმ დასვენებამ და იმან მიყო რა, აი შემაცია, არ გავციებული ვარ გადავრჩი, მაგრამ შემაცია. და აი თავი არ მქონდა აწევის. და დღესაც სანამ ეგ მომივიდო და თან მithumetes არ დავსვენებული ვარ დღეს არაფერი. აი მე რა მოგვივიდა. მე რა მოგვივიდა. ან რო შევატყეთ, რომ ზოგადად არა აქვს პრეტენზია უფროსობას, როდესაც აი 4-ზე მორჩებით თუ რაღაცა, რომ წამოვიდეთ, ანუ გოგოები, ქალები. იმიტომ ჩვენი საქმე აღარ არის ესეთი რა. ვეკითხებით ხოლმე თუ რაღაცა არის რაღაცა და წადითო და ანუ დღესაც რო ეგე იყო და უნდა წამოსულიყავით, მე ხა მე იქიდან დასაბანა, როდესაც საზოგადოებრივი ტრანსპორტით მოვდივართ ხოლმე, აბანოა ცხელი წყალია და მოკლედ ფენიც ამაკ იგწაღებული სავარცხელი ფენი უბრალოდ ჩქარა აღარ გავიშრე და თან ქუდი მქონდა. ხო და ამ ფათაფუდით აბა ჩქარა თან საათს უყურებ რომ სამგორიდან გამოვიდაოდე და მეუბნება და უნდა აუგუსტოს 15 წუთი მქონდა იქამდე ადგილამდე ასასვლელად და აბა ჩქარა ჩავიცვი ჩავალაგე გასარიცხი ტანსაცმელი ჩანთაში გადავიკიდე და ხო ვფიქრობ რომ თავზე რაღაცა მაგრად მიჭერს და მეთქი ხა მოვიხსნი ამ რეზინას რა. ტობა მეთქი ძალიან გავიჭირე. რა გავიჭირე პირსაც მედი მქონდა მოხოვული და ეგ მოდიოდი. ხო მაგრად ვიცინეთ იქ. ხო და მე ხოლმე სკუმბრიას რო ვალაგებთ, ხო იცით შებოლილი სკუმბრია. თქვენ იცით რომ შებოლილი სკუმბრიას თუ რო ყიდულობთ და რაღაცა ძირითადად არა 99.9-ია სედი თუ მიათედი არის დედალი. და რატო? მამალი სკუმბრია არის გამხდარი წვრილია როგორც აი სპიჭკის ღერი მასეთი და რო იბოლება, არ იბოლება, ანუ თეთრი რჩება რა. და არის მომჟაო გემო. მომწყლარტო და მომჟაო გემო აქვს. ხო და სანამ არ შეიბოლება ხოლმე და რომ გამოდის უკვე ფეჩიდან და დავხედავთ ხოლმე რომ ის შებოლია და ის ღია ფერისაა და თან გამხდარია და რაღაცა, უკვე ვამჩნევთ რომ ისეც დაახლოებით ვიცით ხოლმე, მაგრამ იქ უკვე ოფიციალურად ემჩნევა რომ ის არის მამალი და ამ მამალ თევზებს ვყრით. სულ 100 ცალი ამოვიდეს, ძალიან ცოტა ამოდის ხოლმე, მაგრამ მამალ თევზს არც რიზდის, აი 1000 კილო რო წაიონ, სადარი ჯერ მაგდენი, მაგრამ არც ერთი არ იქნება იმაში მამალი შერეული. აი ხო არის რომ აი მოდი შევაპყროთ და რაღაცა, რას გაიგებ. არ არსებული ეგეთი და ერთი ცალი ამოვიდა მამალი თევზი და ხო ჩქარობთ ახლა მე ჩემი სტიქია მაქვს თავს ვიბარ რაღაცა და გამოდივარ და ახლა დედაჩემ აიღო ეს თევზი და ანუ ვაგდებთ იმ გაგებით რომ იქ რამდენიმე უპატრონო ძაღლი არის შემოკედლებული დიდი ძაღლები როგორც აი კავკასიურები და რაღაცა ორნი არიან. და არიან კიდე კატები. და გავუტანთ ხოლმე რა საკმაოდ ისეთ მანძილზე და ხან ძაღლს უგდებთ, ხან კატას, მოკლედ არ ვანადგურებთ რა, იმათ ვაჭრებთ და დედაჩემ გავიდა კუდით უჭირავ ეს თევზი და უნდა გადააგდოს რა კატებიდან არის კი არა, ესეთგან არის მამარდაშვილი. დაიჭირო და 1 2 3 და გადააგდო და კი არ გადააგდო, როა იქნია, აი როგორც აი ის არის გაისრო მაღლა რაღაცა და ეს თევზი ჩამოვარდა თუ არა იმ თევზთან მე ნახშირ და დანიც დავდექი თევზთან კი არა იმ კატასთან გული გაუხეთქა იმ კატას აიდან დამეცავ გუბეში გაადინა ზღლართარი ვერც ერთი კატა ვერ იღებდა ახლა მაგაზე მოკლედ ისე ჩქარაში ხო იცით მოჩქარეს მოუგვიანდეს სულ ყველაფერი გამოვუბედი მე პირსაცმედით მოდიოდი და დედაჩემ კიდე შესალოცი გახადა კატა სამოვიღე მე იმ გუბიდან აურა გუბეებით გადა რაღაცა ესე იგი იმდენი ნაწვიმი აქვს ამ დალოცვილ აღარ იჟღინთება ჩემი ქათმი ბოტები დადიან აი ეს იაპონკები ბოტები აქვს პატარა ბოტები აქვს და იმ დადიან ეგ მამალი აღარ ჩადის მიწაში წყალი არ ჩადის საერთოდ არ ჩადის აი ეს ქარი კი უხდებოდა და უნდოდა რომ ეს გადაიყარ გადმოეყარათ ეს რუბლები მოკლედ ხალე ნენელა რაღაცებს გადავიწყებ გამზადებას კაკალი უნდა დავამტრიო გავამზადო იქ მხალისთვის იქ ბადრიჯინისთვის აღდგომო სუფრისთვის რაღაცები ნენელა რო ერთიანად აი როგორც ახალწელს რომ მივიყრი ხოლმე და რაღაცა იგი აღარ ვაკეთებ ნუ ხალე ხა ჯერა უნდა გავაკეთო, წელს პარასკევს შაბათს გავაკეთებ აუცილებლად.
ან შაბათს და კვირას, ნუ ხო. რაღაცა ეგ იქნება. თუ არ და შაბათს გავაკეთოთ შეყვარო მაცი ვარში რა მოხდა. ბევრს არაფერს არ ვაკეთებთ. თევზების ის კუდები მაქვს წამოღებული მე შევწავ. წინაზე წამოვიღე და გავყინე მაცი ვარში რო იყო. და ეგეთ რაღაცებს რა. კაი იყო თქვენთან. კაია რომ მოვახერხე და მოვედი. გამოფხიზლდები ხოლმე. დაგემშვიდობებით ახლა მომავალ ვიდეომდე და ძალიან გულით მინდა აღდგომასთან დაკავშირებით ჩავწეროთ ვიდეო და თქვენ კიდე კომენტარების სახით იმას იზავთ რა დაწერთ თქვენს თუ არ გეზარებათ რა თქმა უნდა პატარ-პატარა აღდგომის თქვენ ტრადიციებს როგორ ხდებოდა ოჯახში და მე ვიდეოს სახით ამ ყველაფერს ავკინძავთ 20 კომენტარს ან 30 რამდენიც დაგროვდება თუ დაგროვდა მაგდენი ერთი დღე დავაცდი და მე წავიკითხავ კომენტარებს ხო და ძალიან მინდა რომ ეგ ვიდეო ავტვირთო და თან მინდა რომ ეგ ვიდეო დავჩავწერ უბრალოდ რაღაცა უფრო აი სიმყუდროვის აი ღამე მაგალითად რაღაცა რომ ცოტა აი ასე შინაურული და სიმყუდროვის განცდა გქონდეს ესე გაქცევა გამოქცევით არა და გავიხსენო თუ რა ხდებოდა რა იყო ჩემთვის აღდგომა და რა ხდებოდა ხო და მანამდე თქვენც მოიფიქრეთ თუ გაქვთ სურვილი რომ დაწეროთ აქ არა ამ ვიდეოს ქვეშ არა აი ვიდეოს რო ჩავწერ იმის ქვეშ დავწეროთ კომენტარები წავედი ხა მომავალ ვიდეომდე დაგემშვიდობებით კარგად